მოგესალმებით, გადაცემა ეთერშია, გადაცემა მოკლედ ჩართვა, როგორც იცით, ეს არის გადაცემა, სადაც თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები. ჩვენი ტელეფონის ნომრებია 237-139, 238-139. მოკლედ, ველოდებით თქვენ ზარებს, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ნეპოტიზმის შესახებ, როგორც იცით, საერთაშორისო გამოჭრალობა საქართველოს მოამზადა კანონპროექტი და ითხოვს, რომ ნეპოტიზმი გახდეს დასჯადი, ანუ ნათესავების და მეგობრობის ნიშნით დანიშნავენ, ადამიანს სამსახურში მიიღებენ. ვინც ამას გააკეთებს, ის არ ვიცი ჯერჯერობით დეტალებით, თუ რა საჯელი შეიძლება დაეკისროს, მაგრამ კრიმინალიზებული იყოს. ჩვენ შეკითხვა არის ასეთი, ამიტომ ეთანხმებით იმას, რომ ნეპოტიზმი იყოს კრიმინალიზებული, ანუ გახდეს დასჯადი. დაგვირეკეთ, გამოთქვით თქვენი მოსაზრებები, ამამდე კი მოდით ნახოთ ქუჩის გამოკითხვა. უნდა იყოს, არა, ცოდნი ადამიანი რჩება გარეთ და ძალიან ბევრი უცოდინარი, რახან იმის ნათესავია, ხდება სადაც საჭირო არ არის იქ. ალბათ უნდა დაისაჩოს ადამიანმა, მაგრამ ციხეში არ უნდა იჯდეს, მე ასე ფიქრობ. არ უნდა იყოს. დასჯადი როგორ არ უნდა იყოს, პირიქით, უნდა იყოს. არა მგონი, მაგრამ რაღაც ის უნდა იყოს, სასჯელი სხვანაირი. აბარა, როგორ შეიძლება, არ შეიძლება, უნდა იყოს. რატომნა ვინც ღირსია და ვინც ცოდნია, ის უნდა მიიღოს სამსახურში. მე მგონი არა. სახელმწიფო სამსახურში არ მიმაჩნია სწორად. საეყვარ დათესავს, გით მინისტრი იყოს, პრემიერი, პრეზიდენტი, ესა ვებერთელა შეცდომა. ხალხის წინ და სახელმწიფოს წინ. ნათესავები არ უნდა იყოს. თუ ღირსია, რატო არ უნდა მიიყვანო? თუ ღირსია იმ სამსახურის. მე ესე ვფიქრობ. ნებისმიერი ადამიანი ხო თუ ფართო მასშტაბით ვიბჟელებთ, ხო? ყველა ვიღაც აკავს ნათესავი ან ახლობელი ან ვიღაცა, ვინც მართლა გონებრივად ძლიერი არის, ხო? იმა რატო არ უნდა იმუშაოს, დაუშვათ და რატო უნდა ერქვას, დაუშვათ ქალაქის მერი იქნება თუ ნებისმიერი თანამდებობის პირის ნათესავი ან ახლობელი. როცა შეიძლება მისი გონება გამოვიყენოთ. მოკლედ, ასეთია მოსაზრებები ჩვენი თანამოქალაქეების. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? დაგვირეკეთ, შეგახსენეთ ტელეფონის ნომრებს 237-139-238-139. გვაქვს Skype-ი, შეგიძლიათ Skype-ითაც ჩაგვერთოთ. მოკლედ, ჩართვა, ეს არის ჩვენი Skype-ის მისამართი. და აი პირველ მაყურებელს მივესალმები, გამარჯობა. ეთანხმები თუ არა, რომ ნეპოტიზმი გახდეს კრიმინალიზებული? გამარჯობა, უპირველეს ყოვლისა, ბაზონო მერაბდა. ნამდვილად, მე ამაზე დიდი ხანია ვფიქრობ. ეს არის ქართველი ერი სატანჯველი ნეპოტიზმი. აი ეს სათავეს იღებს ჯერ კიდევ ახლა ერთი ორ წამში ჩავეტებით რა. უტუ მიქავაზო 1856 წლებში აჯანყება, სწორედ კაცის კაცი არ უნდა იყოსო. არა, მუდამ მოიფოს, ეს იყო მთავარი იდეა მათი აჯანყებულების. აქედან მომდინარე ეს თეს გადგმულია. თქვენ კარგად უგრძნობთ 50-იანი წლები მეოცე საუკუნის სანიშნულ პერიოდი, როგორც მეგრელთა საქმე და ყველაფერი ეს ნეპოტიზმზე იყო აგებული და დღეს ნეპოტიზმი ხვავის საქართველოსში, კაცო, არ შეიძლება. რატომ უნდა იყოს ეხლა ვიღაცა კალაზიების ცოლის დები და ცოლისძმები ან ვიღაცა რავი დათასნაირ გვარის ნათესავების დათესავების ვესელიებისა და ამის დათრაზე უნდა იყოს. თუ კი ბატონო, თუ არის, თუ ყავს ვინმეს ნათესავი, ისეთი ის უნდა გამოჩნდეს გავლილი გზებით და ისე უნდა იცოდეს ხალხი. და არა ისე რომ გასაგებია. დიდი მადლობა, კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. მოგესალმებით. და გულის წუხილით მინდა აღნიშნო თქვენი მეგობრის სამხანაგის დაღუპვა. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ხალხი უკვე გავრცელდა, კი არა, ხალხი უკვე აღშფოთებულია, რომ ნათესაური კავშირებით არიან ერთმანეთთან დაკავშირებული და უნდა გითხრათ, რომ უსაქმურები არიან. აი მე მიმართე ერთს, მეორეს, მესამეს, ის იმას და საქმე არ კეთდებოდა არიძურის ადგილიდან. როდემდე უნდა ველოდოთ ამ საქმიან უსაქმურობას? კი ბატონო, გასაგებია, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა, მერაბ. დიახ, უნდა იყოს დაჟადი და რაღაც დაახლოებით 100 წელი დაჟადი. ციხე უნდა იყოს მაღაზე და მე თანდათანობით. ხო, მაგრამ ცოტა რთული დასამტკიცებელი არ არის ხოლმე? რატო რთული დასამტკიცებელი? ახლა შეიძლება საერთოდ სხვა სამსახურში მიიღო. აი, იცით საქმე? აი, მაგალითად, ჩემი ნათესავი შეიძლება საერთოდ სხვა სამსახურში მიიღო და არა იმ სამსახურში, სადაც მე ხელმძღვანელობ. და მე როგორ უნდა დაამტკიცო, რომ მე გავუწი? მე უნდა იყოს შეფასება პროფესიონალური თვალსაზრისით ძალიან მიუკერძოებელი, როცა ეს იქნება. მაშინ დამთავრდება ეს ყველაფერი, მაგრამ საქართველოში ეს არ დამთავრდება, არასოდეს.
კი ბატონო. გასაგებია თქვენ მოსაზრებაც. მოკლედ თქვენ რას ფიქრობთ ნეპოტიზმი, ანუ ნათესაობის და მეგობრობის მიხედვით ადამიანის სამსახურში აყვანა უნდა გახდეს თუ არა? თქვენი აზრით დასჯადი, ანუ კრიმინალიზებული უნდა იყოს თუ არა, დანაშაული უნდა იყოს თუ არა? გამარჯობა, გისმენთ. საღამომშვიდობისა, მერავ. დიახ, გისმენთ. მე მაგალითად არ მიმაჩნია, რომ ეს დასჯადი უნდა იყოს. რატო? არა, ნუ ახლა ესე მოკლედ სასაუბრო არ არის ეს, ჯერ ერთი ჩემი ღმარწმენით და მერე მეორე, მე ერთი რამე მინდა გითხრა, თელი გულით და სული და დანამდვილებით. მე არა ვარ პატარა ბიჭი. ლომჯარია გიგაური და სხვები, აი ვინც ამაზე დღეს თვითონ ალაპარაკდნენ და ესა თვითონ აღდგენენ ასეთ რამეს, რომ თავიანთ დაახლოვლებს იმუწევენ სადღაც იმას რა ქვია რეკომენდაციას, იმას თუ თხოვენ, ამას თხოვენ. ეს არა, ბაში რა არის ეს? სადა, სადა რა ფაქტები გაქვთ? აბა ეხლა თუ ძმაღარა გეუბნებით, ეხლა ამას დანაპირები. აი, ნუ რაღაც თქვენ მეუბნებით, გასაგებია. კარგი, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. მე რაბ, გამარჯობა, გენოცვალე. გისმენთ. გუსფელად და ძალიან განვიცდი კოტეს დაკარგვას, აი ძალიან განვიცდით. ყველას გიყვარდა კოტე, მე განსაკუთრებით მიყვარდა კოტე. ეხლა რა მინდა გითხრა? მე რომ შენი დედა ყოფილიყავი და რომ მყავდეს ასეთი ჭკვიანი ბიჭი, მყავს ჭკვიანი. რა შეიძლება ხა, ჩემზე ხო არ არის გადაწყვეტა? მომისმინე, მომისმინე. კითხვაზე გამეცით რა პასუხი ძალიან. ში, მაცადე, მაცადე. კითხვაზე გამე ვერ გაცლით. კითხვაზე გამეცით პასუხი. კარგით, ნახვამდის თუ არ გნებავთ ეხლა. ჩემ მასზე რა ქვია? კარგით, კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა, სამომშვიდობო. დიახ, გისმენთ. რაში ეჭი საქმე? მოდი ასე შევხედოთ ამ საქმეს. როიძახია ნეპოტიზმი, ნეპოტიზმია. გაიარა ეს ატესტაცია თუ რა ქვია იმას, რაც ქვია რა, კონკურსი. და გამოავლინა, მიიღო მაღალი ქულები. არის ეს იმისი, ნაციონალების. ის რო იმუშებს იქ, გააკეთებს საქმეს, ის ხო ავანტიურისტია და გააკეთებს პირიქით უყურებს. ეხლა მაგრამ ერე თუ გააკეთებს, თუდად გამოაგდო. ჩემო მერე, შე რო ხარ მაგალითად, ხო ხელმძღვანელი? ანუ თუ არასწორად გააკეთებს, საბოტაჟ მოაწყობს და ასე შემდეგ, მერე გამოუშვებს სამსახურიდან. აბა ეხლა ესე ზეპირად როგორ უნდა იძახო? ყარიც ვინ რას იძახს? მაგას როგორ მიხდები? ეხლა შე რო ხარ დაუშვათ ხელმძღვანელი. ეხლა როგორ თუ ვერ მიხდები, აკეთებს საქმეს თუ პირიქით გიშლის ხელს? დაახლოებით. ალო. დიახ. ერთი წუთით მომისე ხარ ხელმძღვანელი. შეკავს თანაკლასელი, ან მეგობარი, იცი რომ ძალიან ნიჭიერია, ხო? რატო არ მიიღებს სამსახურში? მიიღებ, იმიტომ რომ გინდა რომ შენი საქმიანობა იყოს წარმართებული და კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ გაიაროს კონკურსი იმანაც. შეიძლება ვერ მიიღოს, ის დააკდეს ერთი ქულა და იმ და მე ვინც მიიღებს იმან რა დააშავა? ვინა? ვინც მიიღებს კაი ქულა. ნაციონალია და ის დააშავა. ამას ვიცახე. ეგრე არ არის კაცო. ეგრეა გენაცვალე. არა, ნაციონალი თუ არის, მაგრამ არაფერს არ აშავებს. რამდენი ძგინა, იმდენი. არ არიან, არ იყვნენ, არ არიან შეყრილებ და და კი არიან გეთახლებით, მაგრამ თუ არ აშავებს, არაფერს და საქმეს აკეთებს. კარგი, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. ბატონო, მოგესალმები, ბატონო მერას. მოგესალმები. ეს არ დგა. ისა, ჩემო კარგო, საქართველოსი არ მოისწობა ეგა. ეს როგორ შეიძლება ამის ისა, ვინც შეიძლება ეს კანონპროექტი ლომჯარია, პრიუტი და ხვარარი გამოყვანილი გამაგებინეს. არც ნათესავები. ანუ თქვენ ეთახმებით რომ ნათესავები უნდა დაასაქმონ თანამდებობა. აი, პირველი რა, რა თქმა უნდა, უცოდინარია, დებილი არ უნდა და ეს საქართველოა, ჩემო კარგო. ეხა მე რო აღმოჩნდეს რომ ერე ყავი ჩიქვით მამიდა ნაცისტები გამოსა, ციხეში უნდა ჩამსას. ეს როგორ შეიძლება? საცხოვრებლად არ იცი და მაგლომჯარიებმა და იმას და სხვა რამეს მიხედოთ. თუ თავისთავად მიხედონ მალე რაღაც ბოლომჯარი არაფერი არ არის ამ შემთხვევაში, იყო ეს ეკა გიგაურის და მის ორგანიზაციის ინიციატივა. კარგი, დიდი მადლობა, კიდევ ერთ მაყურებელს უსმენ, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო. დიახ, გისმენთ. ხობა, ეს უნდა განისაზღვროთ იმის რომ პირველად რომ ეს ეხება მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო სამსახურს. ხო, რა თქმა უნდა. ხო. მეორე, შეიძლება ნათესავი იყოს როგორც ტყვიან დანიშნული სამსახურში, ან მოწყობილი, ოღონდ არ უნდა იყოს თუ მინისტრია, ის მინისტრის მოადგილე ან მინისტრის მდივანი, სადღაც უნდა განისაზღვროს მე-6-ე, მე-7-ე, მე-8-ე თაობით ქვემოთ. გამიგეთ, სადაც პირდაპირ შეხება არ არის, შეიძლება მაგალითად მინისტრს ყავდეს მძღოლი ნათესავი. ეხლა ის ნათესავს უპროენდობა ვიდრე ვიღაცას, ესეც საკითხავია, ეს უნდა
ცოტა ჩამოყალიბდეს, იმიტომ რომ შეიძლება მეგობარიც უფრო გამოიყენო, ვიდრე აი ვიღაცა. გაიარა ტესტი, მოვიდა, გახდა მინისტრის მძღოლი და წაიყვანა მე ინგლისი და შეაჩეხა რაღაცას, ხო? არ ვარგა პრაქტიკულად, მაგრამ რაღაც დონეზე თავისთავად ხადია, უნდა განისაზღვროს, რომელ თაობამდე შეიძლება, აი პირდაპირ მეორე, მესამე, მეოთხე საფეხურის თანამშრომელი არ შეიძლება იყოს თუ მეათე და მე-15 უკვე შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება ტაქს ტრანსპორტის სამინისტროში შეიძლება მინისტრის პრაქტიკულად ნათესავი იყოს ჩვეულებრივი ავტობუსის მძღოლი, ხო? ამით რა ბუჯეტი? ტრანსპორტის სამინისტრო არ აგვა. კარგი, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტა. გიბოცავთ მრავალს დაესწარით. თქვენც ასევე. მე რა ძალიან ხო არ შემაწყვეტინო რა. მოკლედ თქვით მაშინ. მოკლედ გეტყვი. ესე იგი, აღდგომის ღამეს სვეტი ცხოველში ვიყავი. მეორე დღეს სამებაში. და აი აი სულ მარო გაიხარა რა, აი ამ გზნობას გზნობდით სულ ყველა დარწმუნებული ვარ, ყველა ქართველი და ყველა ჩვენი სამშობლოს პატრიოტი და რაღაცეებს ვიგრძენი რომ აი რამ გადაგვარჩინა თურმე რა. როგორ მოვიდეთ? ხა თქვენ ძალიან სხვა თემაზე მიდიხართ. თემას რაც შეეხება. მე ხა გვიან ჩავხდე და რო გავიგე ეს გვარები უკვე არ მაინტერესებს, კითხვა რა არის, გეტყვი. რაც შეეხება. კითხვა არის ნეპოტიზმი და იყოს რა დასჯადი. როგორ? ანუ ეთქვენ კანონპროექტი არის შეტანილი, რომ ნეპოტიზმი გახდეს დასჯადი, ანუ კრიმინალიზებული იყოს. ხო, თუ მაგას ეთქვენ ეს გომჯარია გიგაური, ეს ასეთი და მათნიმს გავსმი, პირველ რიგში ეგენი უნდა გასამართლდეს სამშობლოს ღალატის. რატო რა სერჩი თქვენ? არა, გეუბნები, აბა წარმოვიდგინეთ ესეთი რაღაცა. ეგენი არიან პირველები, რომლებიც იძახიან გაიყიდოს ქართული მიწები. გაიხსნას საზღურები და ასე შემდეგ და აქ არ იკვეთება სამშობლოს ღალატის ნიშნები. ანუ მარტო ეგენი არ იძახებს სხვადასხვა მოსაზრებაა მიწებთან დაკავშირებით, ახლა ზოგი რასაც ახლა ზუსტად არ მოცი მათი მოსაზრება როგორი ამ თემაზე. არა, გასაგებია, მაგრამ აი მოკლედ თქვენ პიროვნებების გამო არ ეთახოვი და ზოგადად იდეას ეთახმებით? არა, არა, რა თქმა უნდა, მაგათ იდეებს როგორ შეიძლება. არა, არა, მე მაინტერესებს ნათესავი რო დაასახმოს მინისტრმა, მოადგილეთ, მოგეწონებათ დაეთახმებით? გააჩნია ნათესავის კვალიფიკაცია, თუ ის ნათესავი ასრულებს იმ. ხო, კვალიფიკაცია რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, კი ბატონო. რა თქმა უნდა და აბა რა შუაშია ნათესავი და ვიღაცა და თუ დააშავებს რამეს, მერე უნდა მოთხოვოთ პასუხი. ეს კი ბატონო, კარგით, გასაგებია თქვენ მოსაზრება. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. გესმით ჩემი, გამარჯობათ. ძალიან პატარა ქვეყანა ვარ ჩემო მერაბს. 3 მილიონი ადამიანი ვარ. ჩვენ რო ძირი ძირში ჩავყვეთ. შეიძლება მე და თქვენაც რაღაც ნაც რაღაცა რომელი რაღაცა ნათესავები ვართ, ერთად გვისწავლია. ან უმაღლესში, ან სკოლაში, ან მეზობელი ყოფილა. სად ცოტანი ვარ ძალიან. გააჩნია მართალი ბრძანდებით მინისტრმა მოადგილეთ, არ უნდა დაიხენოს თავის საყრდენი. მაგრამ თუ ის დაეხმარება იცით რომ ჭკვიანია, გამოადგება, გამოცდილია, პატრიოტია და სადღაც დაასაქმა, ეს მე ვერც წარმომიდგენია და საერთოდ ეს გამჭირვალობა თუ რაღაც ლობჯარიები და ისინი არიან, რაღაც არ მომწონს მე მაგათი საქციელი, კარგად ბრძანდებოდი. კი ბატონო, კარგად ნახვამდის. თქვენ რა ფიქრობთ ამ თემაზე, უნდა იყოს თუ არა დასჯადი ნეპოტიზმი? გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გენესოლი მერაბი. დიახ, გისმენთ. ესე იგი, ცოტათი მე მგონი. ალო. დიახ, გისმენთ. გისმენთ, ხო? ესეთი შეიძლება ამაზე რაღაცა იყოს, შენიშნა მითითება ადმინისტრაციული საჯება. მაინც და მაინც დასჯა და სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის მისცემა არასწორად მიმაჩნია. კი ბატონო, გასაგებია. მაგრამ ესე თავისი დაძმა იქ ჩამოცული იყო, შვილი დადა ძმა და რაღაც შვილიშვილი, ხო? სხვა არა. აბა ბიძაშვილი, შვილიშვილი, ბიძაშვილი, შვილი. ესენია იმაზე რა არაფერი, ხო? რა საჭიროა მაშინ ასეთი რაღაცა? კი ბატონო, რამდენიმე კომენტარს წავიკითხა Facebook-იდან. დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ. მაგალითად, სალი მეტრველი გწერს, ჩემი აზრით უნდა იყოს დასჯადი. არ მიიღებენ თავის თავს, ხო არ გაუშვებენ ციხეშიო შემდეგ ანათესავებსო. გურამ სიჭინავა, უბრალოდ კრიმინალიზებული არა, კორუფციასთან უნდა იყოს გათანაბრებული და შესაბამისად უკასესად უნდა ისჯებოდეს საჯარო სამსახურში მუშაობის სამუდამო აკრძალვით. საჯარო სამსახურში ბიურო ხოლო ამ დამპალი ბიუროს რაო
კი ბატონო მას აღარ დავიკითხავ. ნინო რეხვიაშვილი უნდა იყოს თუ არა ჩემთვის ცოტა რთული სათქმელია. იმ კუთხით თუ მიუდგებით რომ ნებისმიერ სფეროში ნეპოტიზმი ქვეყნის წინსვლას აფერხებს, გზას უკეტავს ცოდნე მოტივირებულ ადამიანებს და არა მხოლოდ გზას უკეტავს, წირავს მათ უსპობს საშუალებას თავიანთი ცოდნით შრომით მოიპოვონ საარსებო საშუალება. ეს დანაშაულია. ვერან უარყოფს რომ ამ ხრივ ქვეყანაში მძიმე მდგომარეობაა, მათ გარდა ვინც ამ გზით მოიპოვა სამუშაო ადგილი. თავისუფალ და კეთილსინდისერი კონკურენცია კონკურსის სამართლიან ჩატარება უზრუნველყოფს სამუშაო ადგილების სამართლიან გადანაწილებას, კვალიფიციური და მოტივირებული კადრი კი ქვეყნის წინსვლას უწყობს ხელს. ამგვარი სამართლიანი მიდგომა აღარ დააყენებდა ამ პრობლემას. ბევრი გარდაქმნა სჭირდება ქვეყანას, რომ განათლება და ცოდნა მოტივაცია არ დააკმინოს. ასე და მხოლოდ პირად და ვიწრო წრის ინტერესებზე გადაყოლებმა ადამიანებმა არ შეიწირონ ქვეყნის წინსვლა და მომავალიო. მაკამ არჯანიძე გვწერს: საქართველოში ნეპოტიზმი ტრადიციის რანგში აყვანილი, ზოგადად კი პროვინციალიზმია და ჩამორჩენილობა. ინგანემში წვერაძე: კიო, მოკლე კომენტარები ეთანხმები სოფო ეჯიბაძე, ვთქვა და გამოცხადებულია კონკურსი. ამ კონკურსში გაიმარჯვა ვიღაც ხომ და არა ნათესავმა და მაინც ნათესავი დანიშნეს. ამას ისედაც ხომ არეგულირებს გამომდებლობა, თუ ეს კეთილსინდისერი კონკურსის მონაწილე იჩივლებსო. კი ბატონო, მაგას არეგულირებს. მაკა კეკელიძე: ნეპოტიზმი დაჟჯადი უნდა იყოს, რა სიტყვაა კრიმინალიზებული. ვინ ეს სიტყვა ნეპოტიზმი შეუსაბამი, იმ თავითვე ამის წინააღმდეგი იყო. ინგა გრიგოლავა: დაჟჯადი როგორ კუთხეში დაყენებით? კი ბატონო, კრიმინალიზებული იურიდიული ტერმინია. პასუხობს გიორგი ცარციძე: თუ რაიმე სერიოზული რეგულაციები არ შემოიღეს, ისე სხვაგვარად ვერ შეაჩერებო. მოკლედ ასეთია კომენტარები Facebook-ზე და მათი მოსაზრებები, მეც გამოეხმაურა რამ საკითხს. თქვენ რას ფიქრობთ? გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. მე არ ვეთანხმები, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ასეთი ფორმით დასჯადი. თუ კი პიროვნება ასრულებს თავის მოვალეობას ნორმალურად, მე ფიქრობ, ეს სავსებით მისაღებია. თუმცა რაც შეეხება კონკურსებს და ასე შემდეგ, კი, მინდა შეწონილია, რომ ამანაც გაიაროს კონკურსი. ისე მე მინდა აღვნიშნო, რომ მთელ მსოფლიოში აპრობირებულია რეკომენდაცია. ყველგან რეკომენდაციის გარეშე დამლაგებლებსაც არ გიღებენ. ამდენად და მითუმეტეს ჩვენი საქართველოს მართა ქალბატონმა აღნიშნა, პატარა, ყველა ერთმანეთს იცნობს, ყველა რაღაცნაირად ერთმანეთთან დაკავშირებულია და მას ეს ძალიან იოლი გზა გიგაურებისთვის და მასეთი კატეგორიის ადამიანებისთვის ნორმალური პატიოსანი ადამიანი ციხეში ჩასვას. ეს მაგათი მიზანი აბსოლუტურად ჩემთვის გასაგებია. მადლობა. კი ბატონო, გასაგებია. დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. დიახ. ალო. დიახ, გისმენთ. გისმენთ, გისმენთ. ბატონო? ჩართული ვარ? დიახ, დიახ, ეთერში ხართ. ალო. დიახ, ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით. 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 ტელევიზორს ნუსმენთ, ქალბატონო, გამორჩაუწიეთ ხმა და მე არ მიგაჩნია სამართლიანად, რომ დაჯადი იყოს, აი ეს გადაწყვეტილება მიღებული იყოს. კი ბატონო, გასაგებია, აქვე გეტყვით, ეთქვა პირველად რეკავს, ტელევიზორს ნუსმენთ, მომისმინეთ ჩემი ხმა ტელეფონში, მეტო ტელევიზორში გვიანდება ხმა. თქვენი აზრი გავიგეთ. დიდი მადლობა, კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. მერაბ, გამარჯობა. აი წარმოგიდგინოთ ესეთი სიტუაცია. აი ხადური, თქვათ, ნარმანია. ერთმა მოიყვანა ბიძაშვილი სამსახურში თანს კაიპოსზე. მეორე მოიყვანა თავისი მამიდაშვილი კაიპოსზე დასვა. აი ამაზე ლაპარაკი არ შეიძლება, რა თქმა უნდა. ნუ მის სამბავს რო იჭორაონ ლაპარაკონ. ჩუმჩუმად, რა ვიცი, ეს არ მოწონს არავის ხო სწორია რა. ამიტომ გაითვალის იმ და მორჩა გათავდა დასჯა ახლა მე რა ვიცი. რა? კი ბატონო, მაგრამ ნუ მაინც აკეთებენ. კარგით, გასაგებია, კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობათ, ყველას მილოცავთ ალბომის ყოველ დღესასწაულს. თქვენც ასევე? მე ის თქვა მინდოდა, რომ მე როგორც ვიცი, ეხლა ამ წუთში კანონის მიხედვით თუ მოადგილემ, ასე იგი დაარღვია თანამედროვე დანაშაული ჩაიდინა, მხოლოდ მოადგილეს ან დაიჭერენ ან განთავისუფლებენ, ხო თუ არ ვწდებით აი ის ხელმძღვანელთან დაკავშირებით, არამედ რომ აი მაგალითად მერთან იყო, ეხლა ახალი ამბავია, მერის მოადგილე რაღაც ქთამია იყო თუ რაღაც. მე პირადად იმის მომხრე ვარ, ძალიან უარ გამიგზელდეს, რომ დავანიშნინებდი თვითონ ხემ ვის არის, თქვა დეპარტამენტის თავმჯდომარე კი მოწ რაღაც, აი მის ახლო რამოდენიმე კაცს თქვა ფინანს საკითხებში, ბუღალტერიაში და ასე შემდეგ. და ოღონდ ამ რამოდენიმე კაცს დანაშაულის შემთხვევაში უკვე მის ხელმძღვანელიანა გავიყვანდი უკვე თავად. აი აქ მარტო დანაშაულზე ხო არის საუბარი, რამდენად ასრულებს იცის საქმე, არ იცის, ამაზე არის საუბარი და სხვა შეიძლება მწოდნე უმუშევარი დარჩეს.
მესმის მაგრამ მე რა მესმის გასაგებია კარგი დიდი არა ერთი წუთი რა თქვი შეიძლება კარგი გისმენ არა ერთ ალო გისმენ ხო მოკლედ მითხარ ხო კი მე რატო გითხარით იცი ეს ბატონო მე რა როცა ეს ამ ამას პასუხისგებლობაც ექნება ამ ხელმძღვანელს რო ეს ადამიანი თუ დაჩაიდენს დანაშაულს თვითონ ხელმძღვანელიც მიყვება ის შეეცდება რომ მოიყვანოს კომპეტენტური ამიტომ გეუბნები გასაგებია კარგი დიდი მადლობა კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ გამარჯობა გამარჯობა გისმენთ დიახ დიახ თუ გესმით ჩემი გისმენთ დიახ იცით რა არის აი ესეთი დაბეჭდება მჭება თითქოს ეს ხალხი არასად არასოდეს არ უმუშავია და არც თანამშრომელი მეუღლე არც თვითონ მისულან სადმე სამუშაოდ უბრალოდ ძიძას ვერ აიყვან ბავშვისთვის თუ ვიღაცამ რეკომენდაცია არ გაგიწია ხო ანუ ესე იგი სამსახურში უნდა მიიღოს უფროსმა ისეთი ადამიანი რომელმაც საერთოდ არანაირი არავინ არ უთხრა რა არის როგორ არის არა აქ მაღაზე ხო არ არის საუბარი შენი ნათესავი და მეგობარი არ უნდა იყოს თორე თუ ეს ნათესავი და მეგობარი აღმოჩნდა ნიჭიერი განათლებული პროფესიონალი რა ვქნათ ახლა ამიტომ დარჩეს უმუშევარ და დაждეს საქმე თუ კონკურს გაივლის ჩვეულებრივად ეგ პრობლემა არ არის ხოდა რა თქონდა ამას ამდენი ბჭობა და ლაპარაკი კონკურსი გაიარა და ნათესავი რო არის რეზიუმეში ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს და იქ სტუმარები გვეყოლება ინიციატორებიც ამ კონფრონტის და ასე რომ მათგან მათ მოუსმენთ გამარტებებს კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმენთ გამარჯობა არ ვეთანხმები რომ იყოს დაშჭადი არანაირად რომ მაგალითად სიტყვაზე ავიღოთ ჯანდაცვის მინისტრი რო იყოს და ძმის ნათესავი რო იყოს ან კლასელი იყოს თავარი ექიმი დაჟარი უნდა იყოს არა არა თავარი ექიმი რა შეშე ჯანდაცვის მინისტრი საჯარო სამსახურში ახლა სამათყოფოები ყველა კერძოა ფაქტობრივად ყველა კერძო კერძო სტრუქტურაში ვინ ის დანიშნავს არ აქვს მნიშვნელობა თუნდაც რომელიმე სამინისტროში და იყოს ნათესავი რომელიღაცა გაყოფილების უფროსი და კაი სპეციალისტი იყოს არ უნდა მიიღო უნდა დავკარგოთ კაი სპეციალისტი ხო, კი ბატონო, გასაგები, ამაზე არის საუბარი, რომ ეს უნდა დაარეგულიროს კანონმა. მე შეგახსენებთ, რომ ამ თემაზე ვისაუბრებთ გადაცემაში, რეზიუმე, რომელიც 21-ზე და 30-ზე დაიწყება, თუმცა მანამდე იქნება გადაცემა ინტერნეტ პალიტრა და მისი წამყვანი გვერდება ეთერში, თამთა, რომელიც მოგვახსენებს თუ რაზე ისაუბრებს თავის გადაცემაში. თამთა, საღამშვიდობის, მერაბ მივესალმები პალიტრა TV-ის მაყურებელს. ჩვენ ტრადიციულად ზუსტად 9-ზე ვართ ეთერში და რა თქმა უნდა, ერთად გადავავლებთ თვალს სოციალურ ქსელებს. მიმოვიხილეთ დღის ყველაზე აქტუალურ ამბებს, მაგალითად გავიგებთ სად და როგორ ამზადებენ ქართულ ბორტგამცილებლებს, ამის შესახებ გიამბოთ. ასევე მოგიყვებით საკმაოდ უცნაურ ამბავს, რომლის შესახებაც დარწმუნებული ვარ, რომ ბევრმა არ იცის, ეს გახლავთ სენაკში გამოკეტილი ბერი ირინეოსის შესახებ, ძალიან ისეთი ისტორია საინტერესო და ამას გარდა შევიტყობთ იმასაც, რომ უკვე გამოსულა მართმადიდებლური smartphone-ებიც და ერთად ნახავს ინტერნეტ პალიტრის მაყურებელი და ჩვენ ერთად ნახავთ საინტერესო ამბები გველი შენთან ერთად მე შეგახსენებთ რომ თამთას გადაცემის დასრულების შემდეგ ჩვენ დაბრუნდებით ეთერში გადაცემით რეზიუმე ასე რომ დროებით